სერიალის სპონსორია ლაქტოჯი ფორტე. ლაქტოჯი ფორტე აღადგენს ნაწლავური ფლორის ბალანსს და ხსნის დისბიოზთან დაკავშირებულ სიმპტომებს. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Oral-B-A იოსთან ერთად იგრძენით ღრმა წმინდა ყოველჯერზე. შთაგონებული სტომატოლოგების მიერ, მისი მრგვალი მოძრავი თავის მეშვეობით და მიკროვიბრაციებით, ჩვეულებრივ კბილის ჯაგრისთან შედარებით აშორებს 100%-ამდე კბილის ნადებს. Oral-B-A ნუდატოვებ კბილის წმინდას და უსრულებელს. Oral-B ნომერ პირველი რეკომენდაცია სტომატოლოგების მიერ მთელ მსოფლიოში. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო, შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ფანტა. ეს პორტოხალი შეგიყვარდება. მიდი, გაიყოლე ფანტა. გაიყოლე შეუდარებელი. ჩვენ დედებს იმდენჯერ გვესმის ეს სიტყვა, რამდენი კილო მაწონიც გვაქვს სახლში. ქართული ენდემური დედოთი დამზადებული სანტეს მაწონი უამრავ ცოცხალ სასარგებლო ბაქტერიას შეიცავს და სწორედ ამიტომ საუკეთესოა ჩემი ოჯახისთვის. იყავი დედა, აირჩიე საუკეთესო. ჯადოს ლურკარს მიღმა, მელოდება მე განცხრომა. ფელიქს, რა კარგია რომ კატავარ. აშორებს რთულაკებს, როგორც მოში სრულყოფილად ალაგებს მაქსიმალური სიმძლავრისა და უსასრულო მოქნილობისთვის. ბოში, ძალა რომელიც მარტივად იქმნება. დროა გამოსადო ბოშის ხარისხის სპეციალურ ფასად როგორც მაღაზიაში, ასევე ონლაინ 24 საათის განმავლობაში. Nescafe Gold-ის ეს ჭიქა დიდარი გემოთი და ინტენსიური არომატით. უფრო მეტია, ვიდრე წარმოგიდგენია. მას ნებისმიერი ბარიერის გარღვევა შეუძლია. ეს ჭიქა ფინჯან ყავაზე მეტია. იგი შთაგაგონებს ცვლილებებისკენ. დააგებოვნე ახალი ბოქსი ზინგერთან ერთად. 30%-იანი ფასდაკლებით KFC-ში. KFC, რა კარგია. მიყევი ჯანსაღ ცხოვრებას პარმალატის Feel Good-თან ერთად, რომელიც გამდიდრებულია LGG და BB12 პრობიოტიკებით. ამაღლებს იმუნიტეტს და ხელს უწყობს საკვების სწრაფ გადამუშავებას. აირჩიე სასურველი გემო, იზრუნე საკუთარ თავზე და Feel Good. წარმოგიდგენთ ახალ ინტენსიურ კრემს აღებავს პალეტისგან. მრავალმხრივი თავის მოვლის ფორმულა, შეღებვის დროს და შეღებვის შემდეგ. დგრადი და ინტენსიური ფერისთვის. ვალედი, ნომერ პირველი საღებავი ევროპაში. ორთქლი და სნეკები როგორც მოში. გემოებს სახები როგორც მოში. წაიხემსე ჯანსაღად. მერვე სერიის ღუმელები აეროგრილის ფუნქციით ბოშისგან. შეუძლია ახალ არიელს ღრმა წმენდა და იმავდროულად ფერების შენარჩუნება? გამოვცადოთ. არიელი თხევადის არეცხის საშუალება აშორებს ლაქებს ცივწყალშიც კი, ასევე ანახლებს ფერების გზინვარებას. ფერადი გზა ღრმა წმენდისთვის, არიელი ნათელი ფერებისთვის. Milka Soft and Choc. ნაზი რძიანი შოკოლადით. Milka უფრო გემრიელია, როცა ნაზია. 7 days. ნაზი და ჰაეროვანი კრუასანი კაკაოს შეკთავსი, რომელიც ყველას უყვარს. გასინჯე. ურთაჭალაგეითი პრემიუმ საცხოვრებელია, რომელიც აერთიანებს ვრცელ გამწვანებულ ტერიტორიასა და თანამედროვე ინფრასტრუქტურას. აპარტამენტები 27 კვადრატულიდან. Are you ready to connect to a perfect journey with Turkish Airlines? To feel refreshed. To discover unforgettable flavors. To connect to a journey that's perfect because of you. მიიღე დამატებით 5 თეთრი ფასდაკლება QR გადახდის დროს. ჩამოტვირთე Golf Club-ის მობილური აპლიკაცია. ესტუმრე Golf Plus-ის სადგურს. დაასკანერე QR კოდი. მიიღე ინსტრუქციას და მიიღე მეტი ფასდაკლება. QR გადახდები Golf-ისგან.
ჩაასხი საწვავი უფრო სწრაფად და მარტივად, უფრო მეტი ფასდაკლებით. მოდი გორგიაში საღდგომო ფასდაკლებებზე 3 მაისის ჩათვლით. ელექტროჩაიდანი ათლარად, წყლის ელექტროგამაცხელებელი 229 ლარიდან, გასქურა 299 ლარიდან, 6 წალი მინიშიკა 3 ლარად და 50 თეთრად. ვეწვიე ფილიალებში ან შეიძინე ონლაინ. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ბეკოს ახალი ტექნოლოგია თქვენი კომფორტისთვის. აეროგრილის ფუნქცია ახლა ბეკოს Airfry ღუმელშია. მოამზადეთ უგემრიელესი ჯანსაღი საკვები. დიდი დევადობის ღუმელი სრულიად დაგავიწყებთ მორევის ან ცხიმის საჭიროებას. შეიძინეთ ჩასაშენებელი ტექნიკა და მიიღეთ 1000 ლარამდე სასაჩუქრებარათი. Nixari, სწრაფი და ეფექტიანი ანტიალერგიული მედიკამენტი. ალერგიული რინოკონიუნქტივიტისა და ჭინჭრის ციების სამკურნალოდ. Nixari, იმეგობრე ალერგიასთან და ისიამოვნე ცხოვრებით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ორ შაბათს დათის შოუში ნახავთ. ნიშნავდეს მარცელი დანა გორდო დანა ზუ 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 ზურა კურიელიძე ზუ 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 აცებელი ცხოველების გამოსაყვება ახლობელს არ აიყო თუმცა ახლობელს გააჩნია ერთ-ერთი რაიყარა ორშაბათს საღამოს 10 საათზე Dati's show Rustavi Orze. ველაზე აზარტულ მუსიკალურ შოუში ველაზე აზარტული ორთაბრძოლების გამასული შემქმნელი გიორგი მაესტრო გოჩოლეიშვილი პერსონაჟი ნომერი 5 მოკრივე მოკრივე უცბად გახდა ძალიან მაგარი ბიჭი აქ რომ ღეროდა მას ხელზე ჰქონდა ფრთები და თვითონ ტრიოს წევს და ვიცით რომ ტრიოს წევრები გიჟდებიან ფთოსნებზე ლეგენდარული აბას ქართულად დაბადება სამშაბათს 22 საათზე ბაჭვედი შენი ხმა რუსთავი ორზე გადაცემის გენერალური სპონსორია Atlant Development. პრემიუმ საცხოვრებელი კომპლექსი ორთაჭალა გეითი. გადაცემის სპონსორია ნახევარ ფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია Elite Food. გემო, რომელსაც უნდა ენდოთ. შეფების ლიგა საღდგომო სუფრა შეეჭიდა. საქართველოსი ამ დღესასწაულს განსაკუთრებული სტარიტუალო სუფრით ხდებით. ქართული სამზარეულოს მშვენება. ყველაზე ავთენტური, გასაგიჟებელი და უგემრიელესი ჩაქაფი. ჩაქაფი. რაც თავარია, სუფრის ყველა კომპონენტი უნდა იყოს ტექნიკურად გამართული. როგორ მოამზადეს გუნდებმა შეფქეთის ფავორიტი კერძი? ერთი არ მინდა, რამე არ მომეწონოს. დიდი მონდომება და ბრწყინვალე შედეგი. უკვე კონცეფციით მე მომცელეთ, დამატყვევეთ, მომაჯადოვეთ. თუმცა ჩაკაპულის ექსპერტი მინიმალურ შეცდომას არავის პატიობს. შეთი, ნუ კარგი. პარასკევს 22 საათზე შეფების ლიგა რუსთავი ორზე. გადაცემის სპონსორია ფრენკენბოკი. შენს ხელშია ყველაზე მნიშვნელოვანი, საიმედო, სათუთი და მზრუნველი. ფრეგენბოკი, ოჯახზე ზრუნვა შენს ხელშია. გადაცემის სპონსორია ტკბილი ქვეყანა. იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. გადაცემის სპონსორია Ninja. Ninja, მიიღე მეტი. სერიალის სპონსორია ლაქტოჯიფორტე. ლაქტოჯიფორტე აღადგენს ნაწლავური ფლორის ბალანსს და ხსნის დისბიოზთან დაკავშირებულ სიმპტომებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.